ფერმერ ქალთა ასოციაცია ახორციელებს პროექტს სოფლად ცხოვრები ქალების ეკონომიკური გაძლიერების მხარდაჭერა, რომელიც ფინანსდება გაეროს განვითარების პროგრამის 3 მიმართულების მხრიდან. დღეს ჩვენ გვქონდა ერთ-ერთი აქტივობა, ეს არის 2019 წელს გაეროს მიერ დატრენინგებული ქალებთან შეხვედრა იმის გადამოწმება თუ რა ცოდნა მიიღეს 2019 წლის ტრენინგებზე, როგორ გამოიყენეს მიღებული ცოდნა და ინფორმაცია თავის საქმიანობაში და ამავე დროს ეს იყო გაცნობითი აბსოლუტურად თითოეული ქალბატონის საჭიროების და პრობლემების მოსმენა. ეს შეხვედრა არ არის პირველი და არ იქნება უკანასკნელი, იმდენად რამდენადაც ამ აქტივობაში ჩვენ შეხვედრები გქონდა რაჭა-ლეჩხუმის ქვემო სამეგრელოში, გურიაში, გვაქვს ახლა ქვემო ქართლში და გვექნება შემდეგში კახეთში. გარდა ამ შეხვედრისა, ჩვენ გვაქვს კიდევ 2 აქტივობა, ეს არის წელს განხორციელებული ტრენინგების შედეგად. ჩვენ 2 კატეგორია გქონდა, ეს იყო აგროტურიზმში ჩართული ქალები, ვინც უკვე აქტიურად არიან ჩართულები და მისდევენ აგროტურიზმს და მეორე კატეგორია ქალების, რომლებიც აპირებენ აგროტურიზმში ჩაერთოთ. მათთვის ჩვენ ჩავატარეთ დისტანციური ტრენინგები თემაზე. ეს იყო ტურიზმის აგროტურიზმის საკანონმდებლო ბაზა და აგროტურიზმის მსოფლიო საერთაშორისო პრაქტიკა, რომელიც უნდა გადმოღებული იქნეს ჩვენი ქალების მიერ. და იყო მოწყვლადი ჯგუფის ქალებთან სპეციალური ტრენინგები, რომლებიც სოფლის მეურნეობაში არიან ჩართულები, დარგობრივი ტრენინგები, მოიცავდა მეფრინველეობა, მეცხოველეობა, მეხილეობა, მათ შორის კენკრის წარმოება, მეფუტკრეობა, აგრომეწარმეობა, ბიოწარმოება. ფაქტობრივად ჩვენ 8 მიმართულების ტრენინგები ჩავატარეთ და ხვალინდელი დღე თუ დაეთმობა აგროტურიზმში ჩართულ ქალბატონებთან შეხვედრას, ზეგვ იქნება შეხვედრა დარგობრივ ტრენინგ გავლილ ქალბატონებთან. ეს არის შემაჯამებელი შეხვედრები. ერთია, როდესაც დისტანციურ ტრენინგს ატარებ ინტერნეტის საშუალებით, მაგრამ მეორეა, როდესაც ცოცხლად ხვდები ქალბატონებს და უშუალოდ მათგან იგებ იმ საჭიროებებს და პრობლემებს, რაც მათ გარშემოა და რისი დაძლევაც აუცილებელია, მაგრამ თითოეული მათგანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, თუ არ ექნება ჩვენი მხრიდანაც მხარდაჭერა და თუ არ იქნება ეს პრობლემები სწორ ადრესატამდე სწრაფად მიტანილი. ასე რომ ვფიქრობ, რომ ეს შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი როგორც ასოციაციისთვის, რომელიც იფართოვებს თავის წრეს და თავის მომხრეებს, ამავე დროს მნიშვნელოვანია თვითონ ამ ქალბატონებისთვის, რომლებიც ერთმანეთსაც ეცნობიან, ჩვენი მხრიდანაც ხდება მათი გაცნობა და იგეგმება ძალიან ბევრი საინტერესო შემდგომი აქტივობები. ყველა რეგიონს აქვს თავისი სპეციფიური პრობლემა. ქვემო ქართლში ჩვენ წავაწყდით ძალიან მნიშვნელოვანს, ეს არის წყლის პრობლემა. სამწუხაროდ სოფლის მეურნეობის განვითარება ვერ მოხდება და არ მოხდება მიწისა და წყლის გარეშე და აღმოჩნდა, რომ აქ ორივე ძალიან სერიოზული პრობლემაა. რთულია და ძნელია მიწის მიღება, განსაკუთრებით ეხება ეს საკითხი დევნილ აფხაზეთიდან დევნილებსა და ეკომიგრანტებს. ეს წინწყარო არის ასეთი ძალიან ლამაზი სოფელი, სადაც არ არის წყალი და შეუძლებელი ხდება თუნდაც მიწის ნაკვეთის მიღება, იჯარითაც და საკუთრებაშიც. ეს სერიოზული პრობლემას წარმოადგენს არა ქართული წარმომავლობით დასახლებული, მჭიდროდ დასახლებული სოფლებში თუნდაც ქართველების მიერ რაიმე ბიზნესის წამოწყება, ენობრივი ბარიერით სერიოზული პრობლემა და სერიოზული პრობლემა არის სახელმწიფო პროგრამებში მონაწილეობა. ჩვენ დღესაც ვნახეთ გამოკითხვის შედეგად გამოკითხულთა 60%-მა, რომელმაც 100%-დან ვინც შეიტანა განაცხადი სახელმწიფო პროგრამებში გრანტის მიღებაზე, 60%-მა მიიღო უარყოფითი პასუხი, მხოლოდ 40% დაკმაყოფილდა. ეს არ არის კარგი პროცენტი და აუცილებლად ამაზე დაფიქრება საჭირო. საინტერესო არის თუ არა გამოყენოთ ესე იგი დაფინანსება. კეთია რომ მივიღე მონაწილეობა, მაგრამ დამაფინანსეს თუ არა, ესეც ხო საინტერესოა. აღმოჩნდა ესე იგი ამ აწარმოების საქართველოს დანარჩენ საგვარტო კომპონენტებში მონაწილეთა მხოლოდ 40%-მა მიიღო დაფინანსება. არა 50-50-ზე. უფრო ნაკლებია
დაფინანსება მიღებული, ვიდრე განცხადება შეტანილი. ეს არ არის თქვა კარგი საქმე. აი პირიქით რო იყოს პროცესი, ვიყოთ რო კარგი იქნება. ყველასთვის საშიშროება საქმე. წარმოადგენს ის დაავადებები, რომელიც ადამიანებისთვის და ცხოველებისთვის საერთოა. ამიტომ ჩვენი კონსულტანტის, სპეციალისტის დახმარებით შევადგინეთ ბროშურა, რომელიც არის ძალიან მარტივ ენაზე, დასურათებით. შეგიძლიათ ნახოთ ყველა ის დაავადება, რომელიც საშიშია სიცოცხლისთვის და თქვენ თვითონ უკვე განახორციელოთ პრევენცია თქვენს ფერმაში, რომ მსგავსი რამ არ მოხდეს. დროულად მიიღოთ ზოგი. აქვე წერია როგორ შეიძლება ოჯახის პირობებში ვარებ სადავ ეტიკი მოვა თქვენამდე მოულამროთ თქვენს პირობს და თქვენ როგორ დაიცვათ თავი იმისთვის რომ ეს დაავადება არ გაგიჩნდეს. მეორე ეს არის გარემო და სოფლის მეურნეობა. როდა გითხრათ რომ პირადად მე სასტიკი წინააღმდეგი ვარ სოფლის მეურნეობისა და გარემოსდაცვის სამინისტროების გაერთიანებას. იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა არის ერთ-ერთი სერიოზული დამაბიძურებელი გარემოსი. გამოვიდა ისე რომ თხადა გელი ერთად სივრცეში შეუშვეს. ეს არ შეიძლება. ჩვენ ვცადეთ რომ აქ მოგვეყარა სურათებით მეჩვენებინა თუ რა გავლენას ახდენს ვახდენთ ჩვენ გარემოზე და გარემო როგორ გვიბრუნებს ამ ყველაფერს და ამავე დროს გვინდოდა მოგეწოდებინა თქვენთვის ინფორმაცია როგორ შეიძლება თქვენს მეურნეობაში ეს ვისაც საოჯახო მეურნეობა აქვს თქვენს მეურნეობაში როგორ მოგეხდინათ ჩვეულებრივი წარმოების დასვა წარმოებაზე გადასვლა. დღევანდელი ჩვენი პრეზენტაცია მოიცავდა 2019 წლის ტრენინგ-გავლილ ქალების დისტანციურ გამოკითხვას თუ რა ცოდნა მიიღეს და შემდგომში ეს ცოდნა როგორ გამოიყენეს პრაქტიკაში. აღმოჩნდა რომ საკმაოდ დიდმა ნაწილმა გამოიყენა მეურნეობის გასაფართოებად, ახალი საქმიანობის წამოსაწყებად და შემოსავლების გასაზრდელადაც. და რომ არა პანდემია დაწყებული ვარ, რომ უფრო მეტი დადებითი პასუხი გვექნებოდა და უფრო მეტი შესაძლებლობა. შეპესი წინწყარო პლუსის დირექტორი ზეინა ბაბულაძე ქალი მეწარმეებისათვის დიდ პრობლემებს წარმოადგენს ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე, მაგრამ აუცილებლად უკან არ უნდა დაეხონ. მე ვიცი რომ ყველა ქალი პრინციპულია და შესაბამისად ოდნავი დაბრკოლებაც კი არ უნდა წარმოადგენდეს შეფერხების და გაჩერების მიზეზი, პირიქით ყველა დაცემა უნდა იყოს აღდგომის მიზეზი და მე დღეს მეწარმე ქალს წარმოვადგენ ძალიან ძიმე ეტაპი გადავიარე, ბევრი ბარიერი გადავლახე, არასდროს არ დავცემულა იმ იმედით, რომ ის აუცილებლად უნდა შემექმნა, რაც უნდა შემექმნა და დღეს არის. ამიტომ ყველა ქალს ურჩევ, არასდროს უკან არ დაეხონ, არასდროს გული არ გაიტეხო და ის რაც მათ სურს აუცილებლად იქნება, თუ ამას პრინციპულად და ბოლომდე გულით მიყვება. ჩვენი წარმატების ნიშა სწორედ ბაზარზე არის ეკოლოგიური სუფთა გარემოში დამზადებული მხოლოდ და მხოლოდ ნედრძეზე დამზადებული პროდუქცია. დღეს მოგეხსენებათ კონკურენცია არსებობს ბაზარზე ძისუფლთან მიმართებაში და მომხმარებელმა უკვე საბედნიეროდ მოახდინა განსხვავება ძისუფლის და ნატურალური ძის და შესაბამისად სწორედ ეს ნატურალურობა გახდა ჩვენი წარმატების ნიშა ბაზარზე. რა თქმა უნდა, ეს არის ცოტა ესეთი ნელი საფეხურები, მაგრამ წარმატებული. როგორც ვიცით, ჩვენ დამოკიდებული ვართ ნედლეულზე, ადგილობრივ ფერმერებზე და სწორედ ნედლეულის არასტაბილურობა არის წარმოების არასტაბილურობის შედეგიც, ანუ სეზონურად ხდება რძის წარმოება და შესაბამისად ზაფხულში ბევრი ბლომად არის რძე, ზამთარში ნაკლები და აქედან გამომდინარე საწარმო ფიქრობს, ანუ შეპესი ფიქრობს, რომ სტაბილურობისათვის შექმნას ნედლეულის სტაბილური წყარო, ანუ ეგრეთ წოდებული ფერმა, რომელიც გააფართოვებას, რომელიც დიდ ფუფუნებას მოითხოვს, მაგრამ ეგ აუცილებელია წარმოების სტაბილურობისათვის. ეს არის რომ აი თქვათ, გვინდა ხომ ფერმის მშენებლობის დაწყება, პირველ რიგში აუცილებელია მიწა. კერძო საკუთრებაში, რადგან ყველა ეს ბანკი იქნება თუ არასამთავრობო თუ რაღაც სხვა სტრუქტურები ნებისმიერ შემთხვევაში იწყებს შენთან თანამშრომლობას თუ ის შენ კერძო საკუთრებაში, ანუ შენობის დადგმა, ელემენტარული უძრავი ქონების შექმნა უნდა მოხდეს კერძო საკუთრებაში და ეს რეალურიცაა შესაბამისად, რომ ეს იყოს სტაბილური
და აქედან გამომდინარე ნომერ პირველი რაც მე მგონი ყველასათვის ფერმერისათვის მიწის ფლობელობა არის ნომერ პირველი და შემდეგ რა თქმა უნდა ის ფინანსური მხარე რაც საჭიროა აი რო შეიქმნას ფერმა. Კარინა ბეჟანიშვილი, ჩემი საქმიანობა აქვს ტურიზმის, განვითარება ქვემო ქართლში, ამისთვის ჩამოვაყალიბე ტურისტული კომპანია ტურისტ ჯორჯია. ამ ეტაპზე ვმუშაობთ შიდა ტურებზე, გამზადებული გვაქვს უკვე ტურები, რომელიც არის შემეცნებითი, პილიგრიმული, აგროტურიზმი, ველოტურიზმი, ესე ინდივიდუალური ველოტურები. ამ პანდემიასთან დაკავშირებით ვცდილობთ ისეთი ტურები განვახორციელოთ, რაც ბუნებასთან იქნება ასოცირებული, ეს იქნება მწვანე ტურები, როგორც ვაგახსენებთ ველოტურები, ეს იქნება სკოლის მოწამეებისთვის და დასრული ადამიანებისთვის შემასამართლებლად ისეთი ტურები, აგრეთვე უიკენდებს მოვაწყობთ ზაფხულში თავის გურმან ტურებით, ასეთ ესეთი ტრენინგები, რომელიც იყო ონლაინ ტრენინგები, ძალიან შემიწყო ხელი ჩემი საქმიანობის განახლებაში. ახლა პანდემიამ უფრო ეს პრობლემა დაგვანახა, რომ უფრო მეტად ხალხი ჩაიკეტა. ეს ერთი. მეორე პრობლემა არის ის, რომ გვჭირდება რესურსები, რომლებიც დამეხმარება თქვათ სათავგადასავლო ტურიზმის განვითარებაში. და ამიტომ თქვათ მივიღე მონაწილეობა აწარმოების საქართველოში არ ვიცი ჯერ დამთავრდა, მაგრამ რაც უფრო მეტი მასეთი პროგრამები იქნება, რომ მცირე ბიზნესის წარმომადგენლობა შევიძინოთ ის ტექნოლოგია, ტექნიკა, რესურსები, რაც არ დამჭირდება დაქირავება და მაშინ ფული დახარჯვა. მე მას საკუთარი უკვე და იმაში მე უკვე შექმნება წინ წაგდებული ნაბიჯი. ბევრი პრობლემები არის.